Miah eterje radio dueti takostan ertad gaixsna chveni urtiertobis kidev erti udardeli saati da ai chemis avtoro gadatsemis ase vtkvat rogor aris kudi anonsi gashgherta da es imas nishnavs rom daiqo chveni dghevandeli gadatsema stumari uko ar daidardo studiashi imqopeba esegi mteli dghis ganmalobash me ara ertkhel aghnishne is rom dghevandeli chveni stumari gakhlavt momgherali rati durglishveli ramasas miwesalmebi rogor akhar ძალიან კარგი ადამიანი ელოდება ამ ჩემი სიმღერის გასვლას და ისი აზრიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა თქვენი აზრიც ძალიან მაინტერესებს ხო იმიტომ რომ ვიცი რომ შენც მოსმენილი არ ჩვენ აი ამ პროექტი ანუ ფაქტორად ეს არის ახალი პროექტი და აქვე მსურს აღნიშნო ის რომ ანუ ექსკლუზიური ინფორმაცია ამ პროექტთან დაკავშირებით ეკუთვნის არ დაიდარდოს ხო ანუ რადიო სივრცეში ანუ პირველად გაჟღერდება ანუ ინფორმაცია იმ ახალ პროექტზე სადაც შენ თავისთავად ერთ-ერთი მთავარი მოქმედი გმირი ხარ და ნუ თავისთავად რადიო პრემიერის ექსკლუზივით ეკუთვნის რადიო არ დაიდარდოს და შემდეგ შედგება უკვე პროფილში ხო მასია პროფილში იქნება გუშინ ჩავწერეთ გავა სავარაუდოდ ერთ კვირაში უნდა გავიდეს მე მგონი ანუ ვიდეო ჩვენება უკვე გასაგები ანუ დღეს ფაქტორად ჩვენი გადაცემა დაიწყება შენ სოლო კარიერაზე საუბარს ხო მე როგორც მივხვდი დიდი მადლობა და მე მაინტერესებს ანუ მოდი დავიწყოთ სიახლეებზე ვისაუბროთ ხო ანუ ეხა რა ხდება აბა მოყელი ესე იგი დღეს რომელი სიმღერაც კეთდება ანუ პრემიერა სახელწოდებით ქაღალდის ნავი არის ალბომიდან 7 ანუ 7 7 ქვია ალბომს იმიტომ რომ შევა ალბომში 7 სიმღერა სამი იქნება ქართულენოვანი და ანჩენი იქნება ინგლისური და აი ისე რა მოდის ჯერ აი ამ ალბომამდე მივიდეთ სამი სიმღერას ანუ როგორ დაიწყო ეს ყოველივე ანუ ვინ დაინტერესდა ვინ გამოვიდა შენთან ასე ვთქვათ ხაზზე ის რომ თქვა შენი პროდიუსერი გამხდარიყო ის რომ თქვა საუბარი ყოფილიყო შენ სოლო კარიერაზე და ასე შემდეგ აა იცი რა არის მთავარი აქცენტი ანუ როგორ მოხდა იცი რომ ჩემი სურვილი რაც იყო ანუ ალბომი ძალიან ბევრი სიმღერები დამიგროვდა ამ ხნის განმავლობაში ანუ სადღაც ინტერვიუში თქვი 60-მდე ალბათ ისეთი და აი ფიზიკურად არ ვიცი რომ მოკლედ ნუ ეს იქცა რაღაცნაირად ჩემში ესე ჰობათ რაღაც რა ასე რომ ვთქვათ მაგრამ მე რაღაცა დავფიქრდი და იმდენად მომწონდა ეს ჩემი ნამუშევრები მე თვითონ რა რომ რაღაცა ვიფიქრე რომ მოდი ხო არ გამბოშა რაღაცა ეს ოცნება რაღაცა რეალობად ავიხდინე ანუ მე მყავს ძალიან ბევრი კარგი მეგობრები, ვინც ამაში მეხმარებიან, ანუ არის გარკვეული ლეიბლები, რაღაცეები საზღვარგარეთ, ხო რომ აგზავნი შენ სიმღერებს, ან ისინი ასმენინებენ, ან ასე შემდეგ, ნუ და დაინტერესდნენ ჩემი შემოქმედებით, იმიტომ რომ თვითონ რასაც აღნიშნავს ყველა არის ის, რომ სიმღერები არ გავს სხვა სიმღერებს, ანუ ინდივიდუალური სტილია ჩემი. რაცაც თვლიან რომ წარმატებული იქნება ხო არ ვიცი ეს ხა წინასწარ საუბარი მარტო ღმერთმა იცის რა მოხდება მაგრამ თუმცა მათ რაღაც გარკვეული სტავკები ასე რომ ვთქვათ გააკეთეს ხო იმ სიმღერებზე რომელიც ჩვენ გეკოთვის რომელიც მოისმინეს ანუ ქართული სიმღერა რომელიც ახლა პრემიერა არის და დევს უკვე ძალიან ბევრ მეგა საიტებზე მე როგორც ვიცი ანუ პირველი პრეცედენტია ისიც რომ აი ეს ვევოს ნიშანი YouTube-ზე რაღაც გარკვეულ ვიდეო ვებოზეც იდება კი კლიპი ანუ როგორც ესა ტელევიზია ეს პირველი შენი სიმღერა ხო სადაც აღმოჩნდება ეს ვებოს ხო ხო ძან ჯერ არ ვიცი ეს ძალიან ბედნიერი ხარ ხო ძალიან ბედნიერი ვარ ხო აი ამ ყველაფერს იცი რა ბედნიერი ვარ პირველ რიგში იმით რომ დაინტერესდნენ შენი პროდუქტი აა პირველ რიგში ვარ ბედნიერი იმით რომ ჩემი პროდუქტი პირველი გამოვიდა ჩემი პროდუქტი ქართული რაც თავარია და ჩემს მენელს ვეფერები ამით და ჩემ ქვეყანას და ყველა აღნიშნა რომ
საქართველოში კარგია რომ ესეთი ხალხი და ვეუბნებისულ რომ არა ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია ანუ რა თქმა უნდა გარკვეულ კონტრაქტზე არის საუბარი კი იქ კონტრაქტებზეა საუბარი აი როგორ გითხრა არანჟირებას როდესაც აკეთებენ გიტარასაც როცვლიან იმაზეც კი კონტრაქტზე ოფორმა მე კარგია იცი ნუ საქართველოში არ არის ეს ყველაფერი სიმღერა არის ძალიან დაცული ანუ iTunes-ზე როდესაც დაიდო მოიპარა ვიღაცამ და დადო YouTube-ზე და ორ საათში გააქრეს. ანუ ეს ადამიანი გააქრეს ვინც ეს ჩაიდი. არა, ანუ თვითონ იმდენად დაცულია ეს უფლებები სიმღერის, რომ ფიზიკურად ანუ ძალიან ბევრი საავტოროებში მაქვს გაფორმებული, თვითონ სტუდიაშიც დაცულია. ანუ ფაქტობრივად ამ პროექტზე მუშაობა ის სიმღერები რომელიც ჩვენ გეკუთვნის ეს ყველაფერი დამზადდება საქართველოში თუ როგორ მოხდა არა არა ეს ყველაფერი მზადდება საზღვარგარეთ ანუ როგორ მოხდა იცი ასე ვთქვათ home studio-ში ვაკეთებ ყველაფერს არანჟირებას ვქმნი მე ვაკეთებ home studio-ში შემდეგ უკვე თანამშრომლდის ანო სტუდიაში მიშო შარაშენძესთან ძალიან ძალიან კაი ბიჭია ჩემი მეგობარია და ეს ასე ვთქვათ ბალბანკას უწოდებთ ჩვენ შავი ვარიანტი შემდეგ უკვე ვოკალს ადებზედ მუშავდება სიმღერა და შემდეგ უკვე გადავაგზავნე საზღვარგარეთ ამისი უკვე დასუფთავება დაიწყეს გადაწერა ამ სიმღერას მოკლედ რა ბევრი ისეთი არა სტანდარტული ხარისხი მინდოდა რომ ყოფილიყო და